Mogesal mevit, ce mă megobrebo, ce mi arhist umbrebo, ce mi arhist gamum cerebo, tkenim opebit aros arhse, romozida zim dinareob sajaro gashla. Dris visa ubreb dase temaze, ra iqo, ra aris, da ra moxteba. Vom nahot. Tkenim inashia, ojozin daro. Dar uga ishleba or variantat. Ra iqo, ra aris, ra moxteba. Or variantat. Pirveli variantistvis. Udit vnakhot, aba rogor khedavs ushozen daro. Pirveli variantistvis. Ra iqo. Ra situatsiashi gixteboda tsxovreba. Ra situatsiashi gizevdat tsxovreba uprosorat. Ra situatsiashi gizevd tsxovreba ekhla da ra situatsia gelit. Aba vnakhot. Ra iqo, ra aris da ra moxteba. Pirveli varianti. Pirveli varianti. Am nahot ra iqo, tken tskhovrebashi pirveli variantistvis. Tsarsuls, tsarsulit imito vitsqeb rom tken am tsarsul informatsit moaghdinot mzgavseba tkentan misadagebuli informatsia daijirot gesmit. Da shemdeg rom getqvit ekhlandel da momavlis informatsias ukve tken getsodinebat ro es ari tkveni tu tsarsuli rezonirda tkentan mimartebashi mashin ekhlandelis da momavalits rezonirdeba apa vnakhot tumtsa maints ver gazlebt garantias rom zustat tkvens mimart axteba es informatsia ramdenats es ari sajaro gashla Upro zusti informatsiis migheba tken shegizet personalurat aros kartis gashlis dros. Rotsa tkvensave shegitqvebze ghebulobt pasukhebs. Ese igi pirveli variantistvis ra iqo. Ra iqo. Chemo kargo. Ak tken chankhart subtasulis adamien rogoz bavshivit. Bavshivit gamoutsdeli. Romelic tkavs nabijebs ძალიან ბრმად, რომელსაც ხიბლავს ეს სამყარო, ეს ცხოვრება თავისი და ისეთ ვარდისფერებში რო უყურებს გესმით ყველაფერს. Რეალურად კი არა, არამედ ვარდისფერებში და წარმოუდგენია რომ ყველა არის კეთილი და მისთვის ყველას უნდა კარგი და მას არ ჯერა არ უნდა რომ დაიჯეროს რომ ცხოვრებაში შეიძლება შეგხვდეს ცუდი ადამიანებიც. Რომლებმაც შეიძლება გული გვატკინონ, ხო? Თქვენ ასეთი ადამიანი იყავით. Აი ნახეთ, როგორ ნაბიჯებს გავთ და ისეთ რა არის, აი წარსულში ჩანს, აი აქ თქვენი გულის ტკივილი, თქვენი ფიქრები, რომ აცნობიერებთ უკვე ისეთ აი თქვენს გადადმული ნაბიჯების მიღებულ, ნაბიჯებით მიღებულ აი ამ ტკივილიან გამოცდილებას. Ეს არის ძვირფასი გამოცდილება, ძვირფასზე ძვირფასი, რომელიც თქვენ სამყარომ გამოგიგზავნათ, შემოკარგებო. Აი ნახეთ, თქვენ ანგელოზი გეუნებოდა, თქვენი მფარველი ანგელოზი გეუნებოდათ, წამომყევი მე, მომაქციე ყურადღება მე, მაგრამ თქვენ ზურგს აქცევდით მას და თქვენ რაღაცა თქვენი ინტერესებით იქცეოდით, რაღაც თქვენი ვიცით გონება რო კარნახობდათ, აი ისეთი გზა აირჩიეთ თქვენ. Ეს არის ბრძოლა სხეულზე, ბრძოლა ფიზიკური სხეულის გადარჩენისთვის. Აი რაღაც აი ესეთი, რასაც თქვენი ფიზიკური სხეული კარნახობდა თქვენ ინსტინქტებით, შეიძლება ითქვას ჰორმონებით, ჰორმონების ინტერესებით დადიოდით თქვენ წარსულში და მინდა გითხრათ რომ ჩვენ გონება რისთვის გვეძლევა? რისთვის გვეძლევა ჩვენ ადამიანებს ჭკუა გონება? იმისათვის რომ ჩვენი ორგანიზმი მართოთ, ხო? Საით ვდგავთ ნაბიჯებს, რა ნაბიჯებით დავდივართ, რა გზას ვადგევართ, ჩვენ გონება კარნახობს აი ამას. ჩვენი მფარველი ანგელოზები, რისთვის არიან ისინი? ეს არის ინტუიცია, ეს არის შორსხედვა. აი სწორედ აი ამ განსაცდელებით, ამ ცხოვრებისეული გაკვეთილებით ჩვენ ვსწავლობთ სწორი ნაბიჯების გადადგმას. Ჩვენ მადლობა უნდა ვუთხრათ თითოეულ იმ ადამიანს, ვისაც ჩვენთვის ცუდი გაუკეთებია. ვისაც ვეძახით მტერს, ასე ვთქვათ, მოშოვნეს. ჩვენ ამ ადამიანებს უნდა ვუთხრათ მადლობა,
იმიტომ რომ მათი საშუალებით ჩვენ ვისწავლეთ ცხოვრება. გესმით? მათი საშუალებით. Რომ არა ისინი, ჩვენ ჭკუას ვერ ვისწავლიდით. Სამწუხაროდ, ჩვენ დარიგებებით, ჩვენი მშობლების დარიგებებით და ჩვენი კეთილის მსურველი ადამიანების დარიგებებით ჩვენ ჭკუას ვერ ვსწავლობთ. Სანამ ჩვენ თვითონ არ გვეტკინება, სანამ ჩვენ თვითონ არ აღმოჩნდებით ხოლმე რაღაც აი მტკივნეულ სიტუაციაში. Ჩვენ უკვე აი ამ სიტუაციებით ვართ ერთგვარი აცრილები. გესმით? გაძლიერებულები, გამდიდრებულები აი ამ განსაცდელებით. Რომელსაც ჩვენ მეორედ აღარ დავუშვებთ უკვე ასეთ შეცდომებს. Ძალიან იშვიათად, მაშინ სულელი უნდა იყოს ადამიანი, რომ იგივე შეცდომა დაუშვას. Სულელი, სულელზე სულელი. Არ შეიძლება აი ამ მტკივნეული განსაცდელების დავიწყება. Არავითარ შემთხვევაში. Машин უნდა მოხდეს амнезия, ასე ვთქვათ, დავიწყება. Ასე არ ხდება, ხო? Კი ბატონო, წარსული თქვენ აი ასეთი ქონდათ. ტკივილიანი წარსული. Შემდეგ ეხლანდელი. თქვენი ეხლანდელი. Ჩვენ ვსაუბრობთ პირველი ვარიანტისთვის. Აი ნახეთ უფრო გამოიგონება ეს. Აი თქვენი ნაბიჯები, გაცნობიერებული ნაბიჯები, რომ თქვენ გეგონათ რომ კარგ კეთილ გზაზე მიდიოდით, მაგრამ ბავშვივით მსხვერპლი გახდით თქვენ აი ამ ტკივნეული რაღაც განსაცდელების. Არაუშავს. თქვენ ამ განსაცდელებით აწიო იქნებით უკვე გაფრთხილებული და შეიარაღებული და ძალიან დაჭკვიანებული. ჩვენ განსაცდელების არ უნდა შეგვეშინდეს. თავარია ჩვენი ახლობლები, ჩვენი შვილები, ჩვენი კეთილი ადამიანები იყვნენ კარგად ჯანმრთელად და ქვეყანაშიც იყოს მშვიდობა. დანარჩენი ყველაფერს მოევლება და ვიყოთ კიდე ჯანმრთელად. აი ეს ჯანმრთელობა ინადრეთ. დღევანდელ დღეს როგორ ხედავს ოშოძენ ტარო პირველ ვარიანტს? აბა ვნახოთ. დღევანდელ დღეს როგორ ხედავს პირველი ვარიანტისთვის? Ну, ეხლანდელი პერიოდი, მე მხედველობაში მაქვს ეხლანდელი პერიოდი. როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. ეხლანდელი პერიოდი. თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი ეტაპი იწყება. Ახალი ეტაპი. Ცვლილებების პერიოდი, დიდი ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, შემოკარგებო. Მე ვერ გეტყვით, რომ თქვენ ახლა ბედნიერად გრძნობდეთ თავს. მაგრამ დიდი ცვლილებების პერიოდი რომ არის და აი ამ ტკივნეულ წარსულს რომ თქვენგან უშვებთ, ეს ფაქტია. აი ნახეთ როგორ გამოიყურება. აი გაშვება, პირდაპირ ჩანს ტკივნეული წარსული გადის თქვენი ცხოვრებიდან. ცვლილებების პერიოდი, ბედის ბორბალი. Რომელიც თქვენი ინტერესებით ტრიალებს. ეს თქვენ ხართ, დღეს მარტო ხართ. იმედგაცრუებული ხართ, იმიტომ რომ წარსულში ვერ გაგიმართლათ, მაგრამ ყველაფერი წინ არის, ყველაფერი მომავალი არის წინ. თავარია თქვენ რწმენა არ დაკარგოთ. მომავლის რწმენა და ყველაფერი კარგად იქნება. აქ ჩანს კვერთხი, რომელიც არის ნახეთ აფოთლილი. არის დიდი პერსპექტივა, რომ თქვენ ცხოვრებაში გამოინათოს. ყველაფერი კარგად იქნება. მომავალი, როგორ ხედავს მომავალს? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს მომავალს ოშოძენ ტარო. პირველი ვარიანტია ეს. პირველი ვარიანტისთვის საუბრობ. აბა ვნახოთ. მომავალი, როგორ ხედავს მომავალს? მომავალი, განთავისუფლება. თქვენი განთავისუფლება ჩანს ყველანაირი დარგისაგან, ყველანაირი საფიქრალისაგან. ყოველ შემთხვევაში ახლო მომავალი ასეთი ჩანს, შემოკარგებო. აი ნახეთ. მე მგონი ყველა მიცით, ტაროში კოშკი რასაც ნიშნავს, ხო? აი ნახეთ, კოშკი. კოშკის პერიოდია თქვენ ცხოვრებაში. კოშკი, რომელიც არის დიდი განსაცდელების პერიოდი და ეს განსაცდელები არის გამწმენდი. თქვენი ფიზიკური სხეულის და სულიერ მენტალური სხეულის გამწმენდი. ცეცხლით იწმინდება ყველა დონეზე, შვიდივე სფერო, შვიდივე ეთერული სფერო ადამიანის ბიოველი, რისგანაც შედგება. თქვენი კარმა იწმინდება აი ამ განსაცდელებით და ეს პერიოდია ახლა თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ. აქამდე რო იყო ჩახშობილი თქვენში აი ეს რაღაცა ენერგია, ეს არის წენა, ბოღმა, სევდა თუ რაც არის, ყველაფერი გადის თქვენგან. ეს არის პერიოდი გაშვების, ცვლილებების და თქვენ ეს უნდა გაუშვათ.
და ეს უნდა გიხაროდეთ. Ძალიან კარგი იქნება, რომ დაეუფლოთ მედიტაციების ტექნიკას, დაიწყოთ ლოცვები, სანთელი აანთოთ, ტაძარში იაროთ, ეს შეგიმს უბოქებთ აი ამ პერიოდს. Და ჩანს თქვენი, აი ნახეთ, თქვენი ნდობა, თქვენ უკვე შეგეძლიათ ენდოთ თქვენს ფარველ ანგელოზებს და თქვენ იგრძნობთ რაღაც ერთჩვენიერ დღეს, იგრძნობთ ისეთ შვებას, ისეთ განთავისუფლებას, რომ ეტყვით თქვენ თავს, სად ვიყავი, რომ აი თქვენ მოიტოვებთ აი ამ ტვირთს, მოიშორებთ თავიდან აი ამ წარსულის ტვირთს და გაუშვებთ წარსულში. Ეს არის პირველი ვარიანტი, ჩემო კარგებო. Შეიძლება ითქვას, პირველი ვარიანტი ეხება ადამიანს, რომელიც თავისუფლდება. განთავისუფლება ჩანს აქ, ტკივილიანი განთავისუფლება პირველი ვარიანტის ადამიანისთვის, წარსულის მტკივნეული, აი რაღაცა განსაცდელებისაგან განთავისუფლება. Და ყველაფერი კარგი მას ელოდება წინ. Აი ესეთი იყო პირველი ვარიანტი. Კარგებო, აბა ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. მეორე ვარიანტი. Მეორე ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ აბა როგორ ხედავს, რა იყო, რა არის და რა იქნება თქვენ ცხოვრებაში. მეორე ვარიანტისთვის, რა სიტუაციაში გიწევდათ ცხოვრება, რა სიტუაციაში გიწევთ ახლა ცხოვრება და რა სიტუაცია მოგელით, რა სიტუაციაში მოგელით ცხოვრება. მეორე ვარიანტისთვის, აბა ვნახოთ. თქვენ წინაშია ოშო ძენტარო. Და ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. Რა სიტუაციაში გიწევდათ ცხოვრება? Ჯერ ვსაუბრობ წარსულზე, რომ მოახდინოთ, ესე იგი, ორიენტაცია და ესე იგი, რომელი ინფორმაცია რეზონირდება თქვენთან მიმართებაში, აი მაგის აი ამის მიხედვით უკვე მიხვდებით, რომ ეს არის თქვენი ინფორმაცია. ვსაუბრობ წარსულზე. მეორე ვარიანტისთვის. Წარსული. Რა სიტუაციაში გიწევდათ ცხოვრება? Რა სიტუაციაში გიწევდათ ცხოვრება? ლაღი. ჩემო კარგებო, ლაღი, როგორი სუფთასულის ადამიანი თქვენც. Მაგრამ არის სიტუაცია, როცა რაღაც ისეთ მდგომარეობაში ჩაგაგდოთ თქვენ, რომ აი შეზღუდვები. Რაღაცა შეზღუდვები ჩანს აქ, შეზღუდვების პერიოდი გაქვთ გამოვლილი, რომ ბევრ რამეზე უარს ეუბნებოდით თქვენს თავს და ეს იყო ძალიან მტკივნეული საკითხი თქვენი, იმიტომ რომ თქვენ ბავშვობა ძალიან ლაღად გაქვთ გავლილი. Რაღაცა პერიოდი ლაღად, მაგრამ უფრო ადრე კიდევ, უფრო ადრე ცოტა სევდა იყო დეპრესია. აქ ამოვიდა მთავარი არკანი, რომელიც უფრო ძირითადად დომინირებს აი ამ თქვენს ხასიათში და მაძლევს მე ინფორმაციას თქვენ შესახებ, მეორე ვარიანტის შესახებ, რომ თქვენ ზოგადად ხართ ფიქრიანი ადამიანი. Და მე მიყვარს საერთოდ ზოგადად პატისცემ ფიქრიან ადამიანს, რომ ადამიანი უნდა აზროვნებდეს. თქვენ ცხოვრებაში იყო სილაღეც, მაგრამ ბოლოს ეს სილაღე შეცვალა რაღაც ისეთმა კონტროლმა, რაღაცა ისეთ სიტუაციაში აღმოჩნდით, რომ რაღაცა შეზღუდვების პერიოდი გამოიარეთ თქვენ, აი რაღაცა ძიმე შეზღუდვების პერიოდი. Ვნახოთ რამდენად, როგორ გადაიტანით თქვენ ეს შეზღუდვების პერიოდი. აბა ვნახოთ. შეზღუდვების პერიოდი. თქვენ ზოგადად თავისუფლების მოყვარე ადამიანი ხართ და ეს ძალიან ძიმე ასატანი იქნებოდა თქვენთვის. აქ ჩანს განთავისუფლება აი ამ შეზღუდვების პერიოდისგან. Მე არ ვიცი ეს შეზღუდვები ვისგან მოდიოდა, მშობლებისგან, რამის სიტუაციისგან, ოჯახისგან, მეუღლისგან, შეყვარებულისგან თუ ვისგან, მაგრამ თქვენ განთავისუფლებული ჩანხართ აი ამ სიტუაციისგან. მოდით ახლა ვნახოთ, ეხლა როგორ ხედავთ თქვენ ოშო ძენტარო, ეხლა როგორ ხედავთ? Ეხლა ჩანხართ გაძლიერებული, ბედნიერად, კმაყოფილი, ფინანსური თვალსაზრისით კარგად, კარგად იმყოფებით და ამ ეტაპზე თქვენთვის პრიორიტეტი არის ფინანსები. ფინანსური
უზრუნველყოფა. Თქვენი ყურადღება უფრო მიმართულია მატერიალური სიამისკენ, მიწიერი სიამისკენ. Წარმატებული ხართ საკმაოდ, გიმართლებთ აი ამ ფინანსებში, საქმიანობაში, კარიერაში გიმართლებთ ძალიან კარგად და ეხლა ასე გხედავთ. Აბა ვნახოთ შემდეგ როგორ იქნება თქვენი მომავალი სიტუაცია. Ადამიანი, რომელსაც არაფერი არ აგლია, გაოცებული ვარ პირდაპირ თავიდან ბოლომდე, აი განსაკუთრებით, აი ეხლანდელი მდგომარეობა და მომავალი ჩანს მხოლოდ სიამენი, სიუხვე. Მაგრამ რა ხდება, იცით? Ეს სიუხვე გაქვთ, ფინანსებიც გაქვთ, მაგრამ რაღაცა აი ღრმა სევდა თქვენში, გამჯდარი ღრმა, რომელიც შიგნიდან ტრიალებს თქვენში და ეს მოსვენებას არ გაძლევთ. Ну, მოსვენება რა, ნოსტალგიაში გაგდებთ, გესმით, დეპრესიაში გაგდებთ რაღაცა დროდადრო, რომ თქვენ გაგახსენდებათ ხოლმე, რომ ყველაფერი გაქვთ, მაგრამ აი ეს საკითხი ვერ არის რაღაც კარგად მოწესრიგებული თქვენ ცხოვრებაში და აი ეს საკითხი არ გასვენებთ. Ეს ხშირად წაგიღებთ ხოლმე ფიქრებში, იცით? Აი რაღაც ეს დაუკმაყოფილებლობა კი არა, დაუკმაყოფილება უბრალოდ. Თქვენი ცხოვრებით უკმაყოფილება. თქვენთვის პრიორიტეტი არის ფინანსური სარგებელი, მატერიალური სიკეთეები და რაღაცა გამოგრჩათ თქვენ ცხოვრებაში, რაც არის თქვენთვის ძალიან მთავარი. მაგრამ თქვენი ფიქრები მიმართული იყო უფრო ერთი მიმართულებით, რაშიც მიაღწიეთ თქვენ წარმატებას, მაგრამ აი ეს მეორე რაშიც უკმაყოფილებას გრძნობთ, აი ეს არის თქვენთვის სულიერი კმაყოფილების მომტანი, რაც არ არის, გესმით? Არ გაქვთ. Აი სულიერად დაკმაყოფილებული არ ხართ აი იმ რაღაცა სხვა მიმართულებით, რაც ეს თქვენ მოსვენებას არ გაძლევთ. თითქოს რაღაცა საუკეთესო წლები გასულია უკვე, საუკეთესო პერიოდი გასული, თითქოს ისე გაგეპარათ ეს რაღაცა ძვირფასი დრო და აღმოჩნდეთ რაღაც მიუხედავად იმისა, რომ თქვენ არაფერი არ გაკლიათ, მაინც ისარიელეში ხართ. Ხო, და აი თქვენი დღევანდელი მდგომარეობა არის ასეთი, საგონებელში ხართ, ილუზიებში. Თავარი არკანი არის ეს, თავარი არკანი, როცა უკვე ამის მერე უკვე რაღა დაგრჩენიათ თქვენ ფიქრი და სევდა და ილუზიები. Რაღაც აი ესეთი სიტუაცია გაქვთ თქვენ ახლა. Მაგრამ იმედი არ დაკარგოთ, შემოკარგო, ყველაფერი მაინც წინ არის, სანამ ცოცხლები ვართ, სანამ ჯანმრთელები ვართ, იზრუნეთ თქვენ ჯანმრთელობაზე და ყოველთვის შეიძლება რაღაცა ახალის დაწყება. Ყოველთვის შეიძლება იმ თქვენი ჩანაფიქრის ასრულება, რაც თქვენ აი ესე ცოტა გულნაკლული ხართ აი ამ მიმართულებით. Ეს იყო მეორე ვარიანტი, მინდა გაჩვენოთ, ყოველთვის მობილურს და მთლიანად გაჩვენებთ ამ სილამაზეს, ნახეთ როგორი სიუხვია, როგორი მატერიალური სიუხვია, როგორი სიმდიდრეა, ხო? Თქვენ თვითონაც ამჩნევთ, წარმატებული ადამიანის არკანი, წარმატებული სიუხვე, ნახეთ, შეხედეთ სიმდიდრე. Მაგრამ თან რაღაც სევდა, ფიქრები, უკმაყოფილება. მიუხედავად ამისა, თქვენ მზად ხართ, რომ ეს ყველაფერი დათმოთ, რისთვისაც მიგიღწევიათ, ოღონდაც ქონდეთ აი ეს რაღაცა, რაც არის ალბათ არ ვიცი, რა არის ეს, მისია? მისია, რაღაცა მისია, რაც არ გასვენებთ, გესმით? რაღაცა ცხოვრებისეული მისია. თითქოს ეს არ მიგაჩნიათ თქვენ მისიად. ეს არის ჩვეულებრივი ყოფა, ფიზიკური რაღაცა არსებობა. მაგრამ თქვენი მისია არ გასვენებთ, რომ მიდიხართ ისე ამ ქვეყნიდან, როცა იქნება 100 წლის მერე, ხო? რომ თქვენ მისია ვერ შეასრულეთ რაღაცა და აი ამის დაუკმაყოფილებლობა არ გასვენებთ. მაგრამ ეს თქვენ იცით, ხო? თქვენ იცით და თქვენ აცნობიერებთ ამას ყველაფერს. მოკლედ, აი ასეთია ეს მეორე ვარიანტი, ესეთი ინფორმაცია მომაწოდა ოშოძენ ტარომ, კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია მომაწოდა ტარომ.
Osho Centaron. Ძალიან, ძალიან რაღაცა საინტერესო ინფორმაცია იყო კონკრეტული ადამიანების. Აი ესეთი იყო ჩემო კარგებო მეორე ვარიანტი. Დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ვიდეოს, ქემო დააწკაბეთ, თქვენი მოწონება დააფიქსირეთ, ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Minda gisurot, ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა და შეგესრულებინოთ თქვენი მისია, მიგეგნოთ თქვენი მისიისთვის, ხო? Იმიტომ რომ ძალიან ხშირად ჩვენ ადამიანები მივდივართ ხოლმე ისე ამ ქვეყნიდან, რომ ჩვენ არ შეგვისრულებია ჩვენი მისია, გესმით? Ზოგი ისე მიდის, რომ არც კი იცის, რისთვის მოევლინა ქვეყანას. Გესმით? Არც შვილი ყავს, არც ქმარი ყავს, ოჯახი არ ყავს, არავიზი არ ზრუნავს, მარტო საკუთარი თავი, მარტო ფინანსები, მარტო ფული, ჭამა, გართობა, გესმით? Ეს ყველაფერი ამაოება, გესმით? Ძალიან ამაოება ეს ყველაფერი. Ეს არის წარმავალი, მაგრამ რაც არის კიდევ ბუნებაში, სამყაროში უზენაესი, რისთვისაც ჩვენ მოვდივართ, ხო? ქვეყანაზე ეს მისია, ამ მისიის შეუსრულებლობა ჩვენ ყოველთვის რაღაც მოსვენებას გვაკარგვინებს. Მოკლედ ასეთი ინფორმაცია მივიღეთ ჩვენ დღეს ორი ვარიანტისთვის. Კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გითხრათ ჩემო კარგებო, რომ მისმენთ, რომ მიყურებთ და დროს რომ მითმობთ. Და ჩემთან ერთად რომ ხართ, თითქოს არ ხართ, მაგრამ მე ყველას გხედავთ და ყველას გგზნობთ. Da, ამისთვის დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად ხართ, ჩემო კარგებო. Მინდა გისურვოთ მშვიდობა, მშვიდობიან საქართველოში ცხოვრება, სიკეთე, ბედნიერება, ხვავი, ბარაქა და აი ბედნიერება რა, აი ჯანმრთელობა ქონოდეთ და ისეთი ცხოვრება ქონოდეთ, როგორიც თქვენს გულს გაეხარდება, როგორიც თქვენ გაქვთ გულში, რომ აი ესეთი მომავალი გინდათ. Მოდით აი ესეთი მომავალი ქონოდეთ. Მინდა გისურვოთ ღვთის ფარველობა და მომავალ შეხვედრამდე. Პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთ, გადახედეთ, წაიკითხეთ, დამეკონტაქტეთ, მომწერეთ, მე მიხარია თქვენთან კონტაქტი, მე მიხარია თქვენთან საუბარი და დარწმუნებული ვარ, თქვენს მაყოფილი იქნებით, აი ჩვენი საუბრით. მომავალ შეხვედრამდე.